საგარეო საქმეთა ministris პირველი მოადგილე დავით ზალკანიანი რუმინეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს სტრატეგიულ საკითხებში სახელმწიფო მდივანს ბოგდან აურესკუს შეხვდა. შეხვედრაზე მხარეებმა ორმხრივი თანამშრომლობის მნიშვნელოვან საკითხებზე ისაუბრეს, მათ შორის ეკონომიკურ, ენერგეტიკულ და სატრანსპორტო პროექტებზე. შეხვედრაზე განსაკუთრებული ყურადღება დაეთმო საქართველოს ევროკავშირის თანამშრომლობის 2014 წლის პრიორიტეტებს, მათ შორის ასოცირების შესახებ ხელმოწერასა და საქართველოში დაგეგმილ მაღალი დონის შეხვედრებს. შეხვედრაზე ჩვენ ინტენსიური საუბარი და კონსულტაცია გვქონდა იმ ფუნდამენტურ საკითხებზე, რაც ევროკავშირის საქართველოსა და რუმინეთს საქართველოს ურთიერთობებს ეხება. ჩვენ საგარეო უწყებებს გადატვირთული დღის წესრიგი გააჩნიათ. ჩვენ ვისაუბრეთ ასევე ნატოს მომავალი სამიტის შესახებ და გამოხატე რუმინეთის სახელით სრული მხარდაჭერა ყველა იმ საკითხის მიმართ, რაც მნიშვნელოვანი და აუცილებელია საქართველოს ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსში ინტეგრაციისთვის. შევთანხმდით, რომ ჩვენ ვიმოქმედებთ კოორდინირებულად რუმინეთთან ერთად, ისე როგორც ევროკავშირის სხვა წევრ ქვეყნებთან ერთად, რადგანაც საქართველოს მნიშვნელოვანი გამოწვევები ელოდება 2014 წელს.